Zafilashvili. Განმავლობაში შენ თანაც ეკვალდა დარბაზით. ძალიან მაგარია, ძალიან მაგარია. საფო, როგორი მაგარი გოგო, არა შენი მოსახელე საფო. არაჩვეულებრივი ნომერი იყო, სუპერ საფო, ეს იყო დამანგრეველი გამოსვლა. მე ესე ვფიქრობ, არა მარტო შენი ვოკალური შესრულებით, შენი ენერგეტიკა, რა თვალები ქონდა, რა ჩართული იყავი. აი ეს იყო გამოსვლა და მე მინდა აი აქ ვისარგებლო და მადლობა გადაუხადო ქორეოგრაფს ასეთი ბწყინვალე ნომრისთვის. ფანტასტიკური ნომერი იყო, გაშტერებული უყურებდი, სუპერ. სოფლიო დონის ესე ვიტყოდი. თამთას ეგეთ სახით იყურებოდა, ხო? კი, ძალიან აქტოვანებული თვალები. აქტოვანებული ვარ, მე ვთვლი რომ სოფო ძალიან უხდება ამ ამპულაში ყოფნა, აი ამ ენერგიის. Браво, ай мართლა არის, იმიტომ რომ მანამდე ისე წყდარ სიმღერებს გვიმღეროდი, მე მეგონა ეს საერთოდ არ შეგეძლო. თურმე ისიც შეგძლებია, ესეც შეგძლია და ალბათ კიდევ ბევრი რამე შეგძლია და იმედია დარჩები და ბევრ კიდე რამე საინტერესო შემოგთავაზო. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. გიორგი, შენ როგორ მოგეწონა სოფოს გარდასახვა? ახალი ამბლოა. ძალიან მომეწონა. მათ შორის მანე რაც სიმღერის თან მithumetes, როდესაც ასეთი დადგმა ყოჩა სოფორო არ დაბნეულა, რა ხდებოდა მის გარშემო და მიუხედავად ამისა, ასე როგორც პროფესიონალმა მაინც შეასრულა ეს ურთულესი სიმღერა, მეც კი ხვდები, რომ ეს სიმღერა ძალიან რთული შესასრულებელია. ყოჩა სოფო, შენ ნამდვილად ძალიან ტექნიკურადაც მე მგონი ძალიან რთულ ამოცანას გაართვითავი. ბრავო. დიდი მადლობა და ანრი, მენტორი, ბედნიერი სახე. ეს ნომერია, ეს სიმღერა ჩემთვის როგორც მენტორისთვის ძალიან საპასუხისმგებლოა, იმიტომ რომ სოფოს ყველა იცნობს ესეთ რაღაც საყვარელი ესეთი ლამაზი გოგო, რომელიც ხოლმე აი თამთამ თქვა ისეთ სიმღერებს მივაჩვიეთ. მაგრამ დღეს ლირიკას ხო? ასევე სოფოს დავით დამანგრეველი იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს იყო უმაღლესი კლასის გამოსვლა. ბრავო შენ, შენ ხარ ყველაზე მაგარი გოგო. ბრავო სოფო, ჩვენი მივმართა მაყურებელს იმისათვის რომ ეს ძალიან მაგარი გოგო არ გახდეს დღეს აუტსაიდერი,
საჭიროა თქვენი აქტიურობა. დაურეკეთ ახლავე ამ წუთიდან ნომერზე 093333302 აქტიურეთ. და გახსოვდეთ, რომ თქვენი მხარდაჭერის გარეშე ის შეიძლება აუტსაიდერებში აღმოჩნდეს. მე ეს არ მინდა. არავის არ მინდა და გავაცნო სცენიდან. სოფო ბათილაშვილი. გამოიწერე ჩვენი ახლა. ამისათვის დააჭირე გამოწერის ღილაკს.